და რა პრობლემა? აი ეგრე შეიძლება კაცო. ქალი საავადმყოფოდან წამაახტუნეს, გამაიყვანეს. ეს რა ხდება ჩვენ თავს, კაცო? ესე იგი მოგვტაცეს კაცი. ადრე რო იტაცებდნენ ქალებს, ვიცოდი რაც უნდოდათ, მაგრამ ეხლა რა უნდა თვითონ აი ეხლა რა კაცისგან აი ეგ მაგაი ვერ ჩავწვდი. მე კარგი რა, შენ კიდე უარესად ნუ მიხეთქავ გულსა კაცო. რა უნდა უქნას ეხლა იმ შორომა თედოსა რა? რა უნდა უქნა რა, წაეკუზავს, დაუტრიალებს ხელებსა და დააჭყეტინებს თვალებს. აი ეგ იქნება და ეგ, ა? რას ამბობ ეხლა მაგასაც ჯერ არ დაუჭყეტია რა. მე კიდენე უფრო უარესისა მეშინია, მიხო რამე შარში არ გახვიოს ეს ბიჭი დავის გამო, რა ვიცი. არა, მარო, ჩემო ოქრო, ჯერ ესეთი რო გამოიქეცი იმ საავადმყოფოდან და ეგერ ეკნა ჯერა. უარესი რა უნდა მოხდეს, არაფერიც არ იქნება. ერთი ეგ აი რომ დააკოზირებს ამ ჩვენ კაცსა და მაგით დამთავრდება ყველაფერი რა და შაიქნება ერთკვილი ნანარა ოჯახი. იმაზე ნერვიულობ, გაიგე რომ შენმა დედიშენმა რო წაიღო თოფი, რამდენჯერ ვთხარი დაგამტვრევ მეთქი ხელებსა, ან შენ რა თამალავ ნორმალურადთა, იმას რო თოფი დაისცეს და გაარტყას მერე შენ ძმასა რა უყურთ მაგაზე? რა ქადაგადაეცი ბიჭო, რა ძალიან გაგამხიარულა ამ თემამ, რა არის, ვერ გავიგე? მაგრამ ქნა ეხლა ჩამოვждე და ვიტირო ვაიმე ჩემ ცოლი ძმასა ნამუსი ახადეიო. კეთი. ეგ არის ჩააწობენ და დამთავრდება მაგითი ამბავი. ბიჭო! ვა! ხარე, სად არის ბიჭი, ჰა? რაო დედა ვა? ნახე თედო, ვერ დაეწიე შოროს? ჰა? გამექცა! გაგექცა? არა, აი ეს როგორ მაკადრა მაგ არა ქალმა მაგანა, ჰა? აი მე კიდევ კარგი რო გაიქცა. აი თორე არ ვიცი რას ვიზამდი. თოფი რა უყავს შენ, ჰა? თოფი აგ ეგ შემოსასვლელში გდია. ტყვიები? ტყვიებიც იქ არის. კიდე კაი არ გაუსვრია, ესე იგი პერელიოტი თვით დამრჩება ტყვიები. არ ვიცი, აი ერთი ულვაშიც რო ჩამოუვარდეს, არა, ჩემ თეოდორესა, სულ ერთი აი მაგ თოფითა დაუხრეტავ სამარილესავითა. შენ ამ მაგ თოფს თავი დაანებე ჩემო შაქარდედა, გაიგე თორე მართლა რო გაგივარდეს, მეც დამიჭერენ იტყვიან აგე საქმეშია გასული მაგისი თოფითაო. მე ეხლა მაგის ქალი ვარ, ჩემი შარი სხვა შევტენო. სუდზე ვიტყვი რომა მე წავარ მეთქი მიხოსა თოფი. არ დაგიჭერენ. მე იმ მიხოი დედა სიდედრი რო წაართმევს თოფსა. არ აქ ჩვენი არ ეფს იძახი, ჰა? დაოკვეთით მართლა და მართლა რა მოხდა რა? გაიხარებენ ბალღები და დაგიბრუნეს ვის რაც შეფეხებათ უნდა, რასაგა მე მაგაი სახლში არ გავაჩერებდი ჩვენი როა იმიტომ თორე. წამო შენ კიდე, წამო დავწვეთ დავიძინოთ ჩავწვეთ ლოგინში კაცო. შენც მოხედვა გჭირდება ჯანზე გინდა მოსვლა. დამაცადე კაცო, დეველაპარაკო ადამიანს ნორმალურად. წადი შვილო, წადი ხო, წადი. მე აი ჩემ შვილს ველოდები. რა დამაძინებს, აი რა დამაძინებს? რა დამაძინებს? რა დამაძინებს? უკვე მეძინა, მე ჩემი წილი და აი მიწაი სანამ ვამძინებ, არ გეღირსება შენად ყბილი ძილი. დიდი მადლობა იმ ცხონებულსა ოთარა ჭილაძესა აი ეგეთი კარგი შაქრი. რა კარგია რომ აი ეგეთ ხასიათზე ხარ ლექსების თქმისა. კარგი. ვაიმე დედა ბიჭო. ვაიმე. მარო, ეთერ, არ გამოჩენილა ახლა. ვაიმე თედო, თედო. იმე კოლა. შენა ხარ ბიჭო, რა გაგვიხეთქე გულები, ჰა? მე ხი კიდე გეცეს ბიჭო. ან დაკაკუნება არ იცი, ან მისალმება არ იცი. კაი, ეხლა დაკაკუნები გულით ნუ გამიყვანთ გარეთა და აჰა, გამარჯობა. როგორ ახართ? რანაირად ვიქნებით შვილო, რანაირათა. თედო ჯერ კიდევ არ გამოჩენილა, აბა. და ისე და ეგენი რა გაცვია ჯო. ესენი? მესამედებში ავაგდე. მესამედებში კი არა, მეორადები ქვია ბიჭო. არა კაცო, მეორადებში რო ქალი მუშაობს, იმან გადაყარა და მე ავიღე. მესამედი არ გამოდის მაგით დავატინე. ო, რა გითხარი შენ. და რა ეკანკალებ ეგრე ჯო, რა მოგივიდა? ამით თვით ცალკე უნდა დავიკლო კიდე. გავათენე მთელი ღამე და მაგიტომა მაგიდე დავატინე, გავიყინე გარეთ. მერე ფეჩი ვერ დაანთე? სადა კაცო ნივაში ბენზინი არ არის და ტრამვიორი კიდე მეავხსენი და. მიხო არ უთხრათ გეხვეწებით რა, მოვიტან მაგასა ხო იცი სულ კი არ წამიღია. იმე, ჟესა ცოდაო შენა, ისევ ნივაში გაათენე ღამე, ისევ გამოგაგდე ესა. ო, გამომაგდო ნანულა. არ დამიჯერა კაცო, არ დამიჯერა, თედოს საძებნად მივდივართ მეთქი და არ დაიჯერა. ეგ ქალი შენა ძალიან გაბეჭავებს და უნდა დეელაპარაკო მკაცრათა. გაიგე? ო. მკაცრად რო დეველაპარაკე, მაგიტომ გამათენებინა მთელი ღამე გარეთა. მერე დეველაპარაკები მაგიდე და ცვატირე. აბა, გაგიმარჯვოთ, კარგად იყავით. მერე კი არა, აი ახლავე უნდა დაელაპარაკო. მიდი დაუძახე ახლავე ჩქარა. მიდი. და შენ უნდა დაელაპარაკო? აღარ გახსოვს რო არ ელაპარაკები მაგაი? ორი წლის წინ არ გააგდე აქედან? მე შვილო საჭორაოდ კი არ ვეძახი მაგასა. აი შვილის ძმაკაცს ჩაგრავს და უნდა გაუიასნო. მიდი ახლავე დაუძახე ჩქარა. მიდი. მე ვერ დაუძახებ, აგე მა რომ დაუძახოს. მეტი საქმე არა მაქვს რა. იგე ხო გაეთმი ცოტა. გადი ეხლა ხელპირი დაიბანე. მე მერე კიდე წავიდეთ თედო მოვძებნოთ და რომ მოვალთ კიდე ნანულა შენ დაუძახე თვითონ. თუ არა და გაათენე ამ აღამაც ნივაში რა. ეგ დე იქ რა გიჭირს. ოი საქალო რამდენი რამე დამავალეთ კაცო ვერ გავიგე დამიწერეთ მაინცა. აბა გაგვიმარჯვეს კარგად. პირი დაიბანე მეთქი ხო დაიმახსოვრე? ო კარგად იყავით კაცო, კარგად. დანარჩენს კიდე მემრე გეტყვით. იმე. ამოდენი მუდრეგია ქალო და როგორ ერევა მაინც ის ნანულა. რანაირი სარკეა თუ მე მაქვს ასეთი სახე მაგიდე დავატირე რა, რას ავყავარ კაცო. გამისკდა ბიჭო გული რა იყო კაცო. რაღაცა შენი ხასიათი არ მამწონს ხო იცი? ეხლა ხასიათებიც მამთხოვენ. რა გჭირს ბიჭო მეგონება კარდანი მოხვდა და კოლავ გითხრა რომ არა ვარ მეთქი ღადაობის ხასიათზე და ცოტა ჭკვიანად იყავ ეგემან თორე წამოვიდა ეხლა ნამძღვარი. კაი ბიჭო ვიხუმრე ისე მართლა ხო არაფერი გიქნა იმანა რაღაცნაირი შეურაცხყოფილი სახე გაქვს. აი როგორი ეჭვიანი კაცი ხარ რა როგორი. ბიჭო ეჭვიანი კი არა ვარ ინტერესიანი ვარ. ე ნუ მეტყვი კაცო რა ჩემით მივხვდები რაც გაწერია მაგ სახეზე. რას მივხვდები? რასა და აქა ვინმე ხო არ მოკლეს ანა ვინმე ხო არ მოდი კი დააყენე რა. ჩამოიბანო პირი და შიგნით მოგიყვები მოსაყოლ. ო, ნაბუსი. ახლა ორჯერ გამამეორებინებ. ო, ნაბუსით ჩამაიბანე, მიდი. დედა, ადრეც იტაცებდნენ ხოლმე ქალები კაცებს? რა ვიცი შვილო. მაგდაგვარი მე არაფერი არ მაგონდება. მაგრამ აი სულ შეიცვალა სამყარო. ამ ტელეფონებმა ხო გააგიჟეს ეს ახალგაზრდები. ტელეფონი რა შუაშია მაგ? რა ვიცი სიტყვის მასალათა ვთქვი. აი მე შოროზე ვარ გამწარებული შვილო. როგორ გამიბედა ეს, ა? საზღვარზე გადავაცილე, აი მეხელა რისკზე წავედი და მაგანა კიდე შვილი გამტაცა, ა? აპატიებ შოროი? ვაიმე, ოღონდაცა, ჩემი თეოდორე ვნახო უვნებელი და ვაპატიებ ხო, ვაპატიებ. დედი! ვაიმე, ჩემი თეოდორე, გენაცვალოს დედა შენა. კინოებში არ არის ხოლმე ეგრე, რო ახსენებენ და მაშინვე გაჩნდება. სადა ბრძანდება ის ქალბატონი? შავები უნდა ჩავაცვა იმის დედას. დედა, კარგი, დაწყნარდი, ეხლა არა ეთქვი რომ უნდა ვაპატიო. რა ვაპატიო, შვილო? აი ეს ვაპატიო, ჰა? შვილი გამტაცა და ეს ვაპატიო, ჰა? როგორა ხარ შვილო? რამე ხო არ გიქნა იმ არა ქალმა იმანა, ჰა? ჩემთვი რა უნდა ექნა ქალო, ხო არ გაგიჟდი შენა ერთი? აბა, თვალებში შემომხედე ეხლა. და მითხარი, რა მოხდა? მიდი. მაიტა მაჭამეთ რაღაცა მშიერი ვარ კაცო. აბა უყურე ერთი რა დაიდე. შიმშილი დაფიქსირდა. აქა კიდე რაღაცა დაფიქსირდება ეჭვი მაქვს მე. მიდი გაგრძელე. გაიწყვიტე ერთი შენ ხმა. შენ კიდე მაჭამე მეთქი რაღაცა რა. ხო, ეხლავე თედო ვიმე. მარტო შიმშილი აქ არაფერ შუაში არ არის. აი ეხლავე ყველაფერს იტყვი რაც მოხდა. მიდი ერთ რა დაიდ მაგის დედა კი ვატირე მიდი. რა დროს რეკავს კიდე. ხო ნანულა. ხო. მოიცა კალო ბოე ვიკუყურებ იმისთან ამბები აქა ხო. კაი ხო. მერე დამაცა შევჭამო ორი ლუკმა კაცო. მთებში მამიტა მოვიდა. ნეტა თუ ჭამი თავი გაქვს შენა რა. აა კაცო. აი რეკლამა რო ამოხტება კინოში აი ეგრე არის რა. ხო ნანუ. რა ბაზარში ქარო ბადრიჯნის დედა ან კაცო. აი მე რო ბადრიჯანს შევაკიდებ წარმოიდგინე რა ამბები უნდა ხდებოდეს აქა. ხო. კაი. კაი, კაი. მერე მაგრამ ორი ლუკმა შავჭამო რა. ჭამე შვილო, ღმერთმა შეგარგოს, მაგრამ დამაწყდა ნერვები აღარ შემიძლია. ხო. მოკლედ ხო. დამირეკა აქა ვარო. ხო. ნახო, გამოდიო. ბიჭო, მაგ დროს კაცო მე იქ ვიყავი. მერე რა მოხდა? მე ჰა! მერე ფუ დავისმათ არა? დამაწყვიტა ნერვები. დედა მოვა რა. რო წამოიწვევი კაცი და ეგრევე მოგშივდება, ესე იგი რომ ჯანმრთელი ხარ. მარო! გოგო! შენ შომედაღლო მაჭამე რამე შენა. აი თუ გამოგივარდი მათ და ნახე რო წაყურადებული ხარ, მერე გეტყვი შენა. ხედავ შენა პაპი, ჰა რა დღეში ვარ. ვერ ვივარ კი რა ვქნა. აი ეგრეთ ეგ ლაპარაკებოდა შენი ბებია ჩემი მაშუა, ჰა? აი დედა მოვა, რა გითხრა შენ? არა, ყოჩაღად უნდა დავდგე, მაგრამ ბიჭო, ე ჩემი სიდედიც რო დამითაფლდა, ჰა? რა ვქნა რა გავაკეთო, აღარ ვიცი რა, რაღაცა შარი უნდა მოუგდო. სხვათა შორის, ჩემ ცოლი ძმას აქვს დიდი პრობლემები, იცოდე შენა. ეხლა მათ შენ გოგია რა უთხრა, არაფერი თავის ნერვიულობა ეყოფა. მე მგონი მიაკვოზინა იმ ქალმა ეგ ჩემის გადანგრეული ეგა და ეგ არის და ეგა. დავიცარ და სტომაქი უნდა გავიდე კაცო, გავიდე გავხედო რამე თუ არ ჩავიყარე, მაგიდე დავატირე მაგისი. გასკდები. მე ჰა, მაკეცი ეხლა. არაფერი კაცო იმაცი. არაფერი. რა არაფერი ბიჭო? არ გამაგიჟო კაცო მართლა ეხლა შენა. თუ დამასხდით მოგიყვებით. მე მეტი რაღა უნდა დაგაცადოთ კაცო, სამი დღის მარაგი შესჯამე და. რა იყო შენ კიდე რა ლუკმები მithul მართლა და მართლა რა? მოყევი თორემ აი ეხლა ეგ ის დოკი ქეთქე თავში. კარგი ხო, კარგი. დაჯექი შვილო. ნუ მადლობა შაქარდედი. მოყე შენ ჩემისა შენა გავგიჟდი კაცი კაცო. მოკლედ? ხო! ჩამსვა მაშინაში. მერე ამიხვია თვალები. სიურპრიზი მაქვს შენთვინო. ხო. ხო და ეგრე ვიჯექ როგორც კატა მეშოქში გაიგე შენა. აბა კიდე ამა კაცრინა და გაიქცა. ხო, ეგრე იყო, მეც იქ ვიყავ, მა. იმე გაწყვიტე შენა ხმა. მიდი, მოყევი, მიდი. ხო და რავი, კარგა ხანი კი მარტო რა, სულ მოხვეული იყო აი ეგრე ვგრძნობდი რომ უჯაყჯაყებდი. ხო მგონი წასულა. ნაღდია. ხო. ერთ-სამი საათი კი ვიარეთ, ხო? მერე მეორე ბიჭო, დედა მოვა. რაღაც სახლში მიმიყვანა. სამსართულიანი, კარგა გარემონტებული ძმაო. აი ეგრე მწვანე გაზონები რო შედიოდი. ყვავილები რაღაცები, თავი ადგილზე ყველაფერი აუზი ეზოში. კაპიტალურად არა? კაპიტალურადა ბიჭო და აი ეგრე იმ აუზზე კიდე სულ ტიტლიკანა ქალები. ერთმანეთზე უკეთესები და აი პერიმეტრზე კი რა სულ აი ეგრე ავტომატიანი კაცები. მერე რაღაც მოდიოდი შე მე, აბა თუ გაჩუმდე ცეცა. მემრე ბიჭო, სინამდვილეში კი ვიფიქრე ამაზე კარგ ადგილია სადღაც წავალ მეთქი. მემრე რაღაცა ოთახში ჩამიყვანე, სპეციალური ოთახი იყო. ხო. დედა მოვა, ხიზილალა გინდა, ის რაღაცა რო არის, აი ლოკოკინა კი არა და კრევეტი, კრევეტები გინდა. კაი გუდისყველი, კაი მწვადი ძმაო. მე უჯაქ მეთქი ეგ ავშენდი თედო ყარაბაღაშვილო იცოცხლე და გაიხარე. ბიჭო, აეტყდა სროლა. არ ვიცი პოლიცია იყო, არ ვიცი ბანდიტები იყვნენ. აი ეგრე სულ კაკანი გაიქონდა ავტო. ბიჭო, შენ რაღაცო სიზმარსაყვები თუ ცხადს. შვილო, სროლა რო ატყდა, რამე ხო არ დაგიშავდა შენა? რამე ხო არ გიქნეს? დახვრიტე საგანდელი. დახვრეტილი, აი რომ უყურებ, აშკარად დახვრეტილი. არა გჯერათ და ნუ გჯერათ მთელი კა. თეოდორ, შვილო! მოიცა, მე მჯერა, ბიჭო, მე მჯერა, დამელოდე კაცო. რატო არ დააცადე კაცო? არ გაინტერესებდა ბოლოში როგორ იყო? კარგი, მაგრამ რა უნდა ექნა ეხლა ამადა და შორომა იმას ქნეს აშკარად, არა? არაფერიც არ იმას უმას უქნიათ. მე კი ვთქვი და რავი, აბა დააკვირდი როგორ ლამაზი ვირივით იყურება ეს შუღელსახლი ესა. მაგასას ეგეთი ლამაზი თვალები აქვს მიხო. რა არის დედი გული მაგი დედა კი მაგისი. რას იყურები ბუშავით? ვერ ახედავ რომ გაშავდა ეს კალბასი. მიდი სხვა დაჭერი კაცო. მოდი ბიჭო აქ აეწამ თედო. მამისმინე კაცო, ძმები არა ვართ მაგიდე დავატირე. მითხარი თუ რამე გიქნა იმ ქალმა და ნუ რა გიგებ არავის არ ვეტყვი კაცო, ა? იყო რამე? ბიჭო, ნორმალური ხარ შენ, რა უნდა ექნა იმ ქალ ჩემთვის? იქით მუქენ თუ კარგია ძმაო. მართლა ბიჭო, აი ეგრე რა, კაცი ხარ ბიჭო. სად არის ქალების სამრატაო მაგათ დედა გივატირე. ვაიმე ბიჭო. ნანულა ბიჭო. მამაფარე დროზე ეგა. ვა, ნანულ, როგორ ხარ? სად აგდია ეს საქსაღორე, ჰა? რას ამბობ კაცო? წამოვიდა სახლში. შენ არ დაურეკე? არ მოთრეულა. კი, რავი, ჩვენდან წამოვიდა, რამ ჩემს მექებს თუ არ მოთრეულა. თედო, იცოდი არ მამატყო თორე აი ამ თონეში დაგწვამ. აქა და იქითა. ეს რა ხმა იყო? მე რა ვიცი, აბა მე არაფერი არ გამიგია. აი, თქვენთან აგდია ხო ვიცი არა? აი ჩავიდე ეხლა. მაიცა, მაიცა. კი ბატონო, შადი, მაგრამ სახლში არის ეთერა. ეხლა შენ მზადა ხარ კონფლიქტისთვის. ეთერა სულ არ მაინტერესებს, ეთერასთან კი არ მედივარ, ჩემი კოლა უნდა გამავათრიო. დამიჯერე რომ მე მაინც არ გირჩევ შესვლა იქ. აცადე კაცო, შეუშვი მეთქი ვა. ხო და ხო, შედი და შედი, ჰა, ამ ჩემს ფეხებს. ხო და შევალ. ხო და შედი, ბიჭოს. ისა. რა. ეთერა მართლა სახლშია? მე ნეტავი სად წავიდა? კიდევ არავინ არ მამტაცოს. საშიშია. აი ეგ არის ლამაზი რო არის. როგორი საშიშია? ლამაზია, აი მე მეთო რა. მიხო, დროზე ჭამე გენაცვალე და მამა ძებნინე. არავინ არ მაიტაცოს. თორე იცოდე, დაგკარგავ დანაპირები ანაბარივითა. კარგი ერთი რა. ჩემი ქმარი სად აგდია? შენა აქ როგორ აბედა მოსვლასა? აი ეს სახლი სულ ფეხებზე მკიდია. ჩემი ქმრის წასაყვანად ვარ მოსული. ვიცი აქ ყავთ. ეგე ბადრიჯანი მე მაგ გასაყიდად ბაზარში. მოხმარება მჭირდება, ვიცი სადღაც აქ ყავთ დაბმული დროზე გამაჭიდა გაგიჟდით ასათმლიანად. რა ხანია შენი ქმარი წავიდა, ხო? ტყვას კარგი ეგრე იყოს. იყოს. ვაიმე, ნანუ რამდენი ხანია წავიდა კოლა, ხო? ან რაში გჭირდება შენი მოღალატე ქმარი აქა? კოლა მღალატობს. შენ კი არა, გო? იგე მიხოი უღალატა. ხო. მიხო. რა? შენ და კოლა. კალო წესი გადაუხსენი მოსტერს სოფელს ესა. გაისა გო, რებს აი ფიქრობ შენა. პოლიტიკურად უღალატა, პოლიტიკურად. პოლიტიკურადა, ხო. მოისაქა რა ამაბნიეთ და დამაბნიეთ, ვერაფერი ვერ გამიგია. გეტყვი კაცო, პოლიტიკურად ნიშნავს რომ ჯერა ჩემსკენ იყო, გამიგე შენა და მეორე გერმანელებისკენ გადავიდა. ვინ გერმანელები გამარკვიეთ ნორმალურათა? მიდი რა დაძებნეთ კაცო თუ სადმეა და გამოუყვანეთ ამ ჩემისას. ხო თქვი რო აქ არის მეთქი, არა? ვაიმე, ვერ გაიგე ქალო რომ აქ არა გდია, არა? მე დაინერვები არა მაქვს, გავედი აქედან რა. ხო და არც მე წავალ სანამ კოლას არ მომიყვანთ. აი ეგ ვიჯდები. იჯექი. რას მიყურებ? იმე ძაადირი საყურებელი ხარ, რას ამბობ? რა ქნა ბიჭო, წავიდა. ვინა ნანულა? ნუ ახსენებ ბიჭო მაგის სახელსა, 1 კილომეტრში ესმის მაგ შობენძახსა მაგას. არ წასულა, აქ არის ჯერა. ვაჰ, კაცო, აი ეგეთი სიჩუმე რომ ჩამოწვება ხოლმე, არა, მაშინ უთხრა ვიღაცასა რა. ოჰო, შენ ხმაურშიაც კარგად გიტ სტრაკ. ჩაეწი თავი ჩაიმალე ბიჭო, არ გამოვიდე, მერე მე როგორ დავაჯერო რომ თონიპურ ველაპარაკებოდი. აა, მიდი გეხვეწები ძმო რა, შედი და ელაპარაკე ოღონდ იქნება გაიტყუო რა. ადე ეხლა გაიპარე სანამ გამოსულა აქედან. ბიჭო, გეუბნები კაცო, იღბალი არა მაქვს. აი ადგომაი რომ დავაპირებ არა, მაშინ დამადგება თავზე. პირველად კი არ ვემალები თონეში კაცო, ვა. შენი პრობლემების მოგვარება ხა მეკლდა ეხლა ზუსტად რა. მე რო გიგვარებ ხოლმე კარგია. რაც მიგვარებ ხოლმე ბიჭო? ან მე რა მეტყობა მოგვარებულისა? მაშ არ ეხმარები გაჭირვებაში მყოფ კაცსა. გაჭირვებაში ხარ ეხლა შენ, ა? ბიჭო, თონიდან გელაპარაკები და ცოლ ვემალები და გაჭირვება მარა ჩემი ფეხებია აბა ეს კაცო, ვა. კარგი ხო, კარგი. ეხლა მე შავალ. ხო. და იცოდე 5 წუთში თუ არ გამოელ, მოკაწრი აი ექედან რა. თონიანა. თუ გინდა თონიანად. ხო, კაი, მიდი ბაზარი. ნანულა კი და მე დავიჭერ როგორმე. ოპა. ჯერ აი ის გაპატიე. აი ტრუხა ვანუასთან რომ იჭორავე. შავებიო 40-მდე არ ასმია გოგიასეო. ქალო, მაშინაც გითხარი არ მიჭორავია მეთქი. ჩვენი დაშორება უნდა და იმ დედა ქალსა შორდა ჩვენი დაქალობისა და იმიტომ. რომელი შენი დაქალი მე ვარ? ერთი ამას უყურეთ. ჰა? მამიდომა ეხლა დაქალობა. კარგი რა ეხლა დაქალები თუ არა, კარგი მეზობლები ხო ვიყავით არა? სხვაობასა ვერც შენ ახედავ მაგაში, ჰა? და საერთოთა როგორ აბედავ და როგორ შემოიჭერი აქ სახლშია? ხო არა გონია დამავიწყდა ღობის ამბავი? ქალო, ორი წლის წინ გადმოვწიეთ ეს ღობე თანას 5 სანტიმეტრითა. რა დროს მაგის გახსენება ერთი მითხარი, ჰა? მე 5 სანტიმეტრი ცოტაა, რამ სიგრძეა. აი მაგ სიგრძეზე მოგყავთ ნახევარი ტონა ბადრიჯანი შენ და კოლასა. ხო, ბადრიჯანი კარგი მოდის. არც ორი წელია ცოტა. ამდენი დრო გავიდა, დაივიწყე რა. აი ეხლა დაგავიწყებ მე შენ. აი მე, კარგი ქალო დაწყდარდი, რომ გასყდა თავი. არ მოგვესდათ მაინც, რა კაცო? ნანუ, ყავას დალევ? რატო არ დალევს მუქთა? დიახაც დავლევ. ნანულ? სულ შენი გაგიჯებულია ჩემი კოლა თორემ მაგის სუნთქვასაც კი ვაკონტროლებდი. კარგი ქალო, ნუ შე ამ კაცსა რა. რატო იგრეკავ დაბეჭავებული? დაანებე ბოლო-ბოლო თავი რა. შენ დედი შენის კალთასა მოშორდი და მერე ასწავლე ჭკუა სხვასა. ხედავ ეს რეებს აბედავს, ა? მიდი მარო, წადი ეხლავე მიხოს თოფი გამამიტანე. გითხრა შენა მიხომა რომ დაანებე მაგ თოფს თავი. პერელიოტია და ტყვიები სჭირდება. ნანულაზე მაგ ტყვიებს არ გადახარჯინებს. გიჟები ხარ თქვენ სულ ყველა. პერელიოტიო, ვერ არიან ესენი კარგათა. იმე. დედა მოვა. ეგ სად დეენძრა კოლაი. ვა, კაცო, ვა. ვა, ნანულ. ესა ნახე ჰა. სოროდან ამოსული კვერნასავით რო იყურება. რას აკეთებ ბიჭო მანდა? ფული ჩამივარდა და ვეძებდი. რამდენი? ცოტა. ფული ვინ მოგცა? თონეში ვიპოვე. სადა? ხმა ჩაიწყვიტე ვერ ახედავ სისულელეზე ლაპარაკობ. ვაი, ერთი თომა უნდა გადაგინერგო რა, აი გემრიელად ამოგათრიო ხოლმე აქედან. ნელა ქალო, ნელა მეთქი ქალო, ამოდი მეთქი. ნელა. ბიჭო, თედო. მოაყევ შეშობელ ძაღლო, შენა ხიზილალაო, ტიტველა ქალებიო, ეგრეო, იგრეო. მოაყევ დაამთავრე როგორ იყო საქმე, კაცო. ჯო, ერთხელ ხომ მოვყევი, რამდენჯერ გამოვ? ეხლა მე აი ეგეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ რაღაცას არ ამბობ ბოლომდე, გაიგე შენ? მე ხო იგრენ უიზამ რომ სულ გავიქცე აი ამ სახლიდან რა. ვერ მოგართვი ნაცვალო ჩემი თავი, მარტოკა შენ არცად არ გაგიშვებ, გაიყოლე დედი შენი და გაიქრით ორივენი. კარგი ბიჭო, რა შამჭამ ხოლმე რა, კარგი რა. და იცათ ერთი ჩუმად. რა? შო რომ წერს. აი მე წავიკითხე შენ არ იცი როგორ უნდა. ძალიან კარგად ვიცი, მამეცი აქა. მიდი ქალო წაიკითხეო, და მაგა მომივიდა დორბლიო. ჩემო ეთერ. ჩემო დაო და ამავდროულად ძმაო. აჰა. მადლობა ყველაფრისათვის და ბოდიში. თუმცა საბოდიშო ბევრი არაფერია. თედოს თანა. რაც მინდოდა ეგ იყო სულა. და დილიხორი მოვიკალი გომბორზე, მანქანაში. ისე დიდი ვერაფერი ყოფილა, რო იცოდე. არა უშავს. მაინც მომიკითხე თედო. და რო ჩამოვალ, აუცილებლად გნახავ. გკოცნის შენი შორო. აბა, სბოგამ. მატიტველა ქალებიო შეაბუეტო შენა ეგ არის. რა მაგანა ძალიან რამე იცის მაგ გაოხრებულმა. ეხლა ჩემ თედოს ასწავლის ეგა. თედოს ასწავლისო. აი ქალიც ხო უნდა მოგეწოდო. ო რა მოგეწოდო. დედი. ხო. ჩემი სახელი აღარ ახსენოთ არც ერთ. კახეთო, ჩემო კახეთო. ერთი ამათ უყურე. მიხო და მარო. აი იყო ქალო რამხელა საყვირი ხარ გეგონება კიბიდანა ტაშკი დააგორესო რა ხმა გაქვს კაცო ა? ნანულას უნდა უთხრა და აჯობ სანდალი პერაშკები რომ დავაცხოვინო კაი არ არის. კოლა არის ჩემი. ესე იგი მონაა. შენ ბანჯგვლიან კოლას გაუმარჯოს. მოდი. აი მე ყური აი მე. პატარა ბიჭი და.